რუსთავის ახალი ბრენდინგით გაფორმებული 25 ავტობუსი უკვე რუსთავშია და მოსახლეობა სხვალიდან მოემსახურება. პირველივე მარშრუტი შესრულდება ძველი რუსთავიდან ქიმიკოსთა სპორტული კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიიდან სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიამდე. რუსთავის ახალი მუნიციპალური ავტობუსები დედაქალაქში ბასლაინის ხაზზე იმოძრავებენ. მგზავრობის საფასურის გადახდა საბარათე სისტემით რუსთავი ქარდით საქართველოს და თბილისის ბანკის ბარათებით იქნება შესაძლებელი. დამტკიცებულია სოციალური პაკეტიც, რომლის მიხედვითაც სტუდენტებისთვის და შშმ პირებისთვის შეღავათიანი ტარიფია განსაზღვრული. რუსთავის ახალი მუნიციპალური ავტობუსების მოძრაობის გრაფიკი დედაქალაქის გაჩერებების ელექტრონულ ტაბლოებზეც იქნება დატანილი. დამტკიცებულია კიდევ სამი ახალი მარშრუტი: უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსამდე, რომელიც ვაკესაც გაივლის, რკინიგზის სადგურამდე და დიდუბის ავტოსადგურამდე. აღნიშნულ მარშრუტებზე სამოძრაოდ განსაზღვრული ავტობუსები ეტაპობრივად შევა ქალაქში. რუსთავის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელიც სატრანსპორტო სისტემას უკავშირდებოდა, დღეს დაძლეულია. ჩვენ რეფორმის ფარგლებში სრულად განვაახლეთ რუსთავის შიდა სატრანსპორტო სისტემა. ახლა კი პრეზენტაცია გვქონდა იმ ავტობუსების, რომლებიც ხვალიდან რუსთავი თბილისის მიმართულებით იმოძრავებს. 10 წლეულების განმავლობაში ათასობით რუსთაველი სწორედ ამ პრობლემის წინაშე იდგა. ბედნიერი და ამაყივა, რომ ჩვენმა გუნდმა ძალიან მოკლე დროში პრემიერის ჩართულობით, ჩვენი საპარლამენტო გუნდის ჩართულობით შევძელით ის, რომ ევროპული სტანდარტის თანამედროვე ავტობუსების სრულიად ახალი სისტემა შევქმენით. მუნიციპალური ტრანსპორტის საქალაქო სამსახურმა განახორციელა კიდევ მორიგი რეფორმა და რუსთაველებისთვის, გამორჩეულად კი სტუდენტებისთვის, გადაწყდა ისეთი პრობლემა, რომელიც რუსთავიდან თბილისის მიმართულებით M3 კატეგორიის ავტობუსებით გადაადგილებას გულისხმობს. ხვალიდან შეუდგება ახალი ავტობუსები თბილისის მიმართულებით.